კიდევ რა ძირითადი მესიჯები გააჟღერა ბიძინა ივანიშვილმა დღევანდელ აქციაზე თემას პირდაპირ ეთერში მალხაზ ჭკადუა განაგრძობს. დონიკებ მოსახლეობამ დღეს ბიძინა ივანიშვილისგან გაიგო იმ ახალი ინიციატივების შესახებ, რომლის განხორციელებასაც ქართული ოცნების ლიდერი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში აპირებს. ეს ეხება უპირველეს ყოვლისა მთიან რეგიონებს, შენ როგორც ერთხელ უკვე აღნიშნე ასევე სოფლის მეურნეობის დარგს, მან აღნიშნა, რომ ქართული სახელმწიფოს ფუნდამენტი არის ოჯახი და სწორედ ოჯახის კეთილდღეობისთვის უნდა გააკეთოს სახელმწიფომ ყველაფერი. ამ შემთხვევაში მან იგულისხმა, როგორც ჯანდაცვის სისტემა, ასევე სოფლის მეურნეობა, როგორც გითხარი სოციალური ფაქტორი და ის რესურსები, რაც გააჩნია სახელმწიფოს ნების მერი ოჯახის ფეხზე გასამართად. მან ასევე ისაუბრა იმ გამოწვევებზე, რომელიც დგას დღეს ქართული საზოგადოების წინაშე, ასევე საჯარო მოხელეებზე, რომელთაც მისივე თქმით უწევს გარკვეული დავალებების შესრულება სახელისუფლებო წლებიდან. ის თუ ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ბიძინა ივანიშვილის მიერ გაკეთებული განცხადების პირველი მონაკვეთი, რომელიც ამა თუ იმ თემას ეხება. დღეს პროკურატურაც და სასამართლოს ხელისუფლების რეპრესიული მანქანის ნაწილია. პროკურატურა მართველი ჯგუფის დაკვეთების შემსრულებელია, ხოლო სასამართლო პროკურატურის დანამატად არის ქცეული. ჩვენ გავათავისუფლეთ პოლიტიკური დაკვეთების შესრულების ეკანონს პროკურატურასაც და სასამართლოსაც და ამით ქვეყანაში სამართლიანობას დავამკვიდრებთ. ამის პირობად კიდევ ერთი თემა, რომელსაც შეეხო ბიძინა ივანიშვილი, გახლავთ 2008 წლის ომის შედეგად დაძრელებული მოსახლეობის პრობლემა. მან ისაუბრა დევნილების ფაქტორზე და აღნიშნა, რომ მათ შეიძლება ითქვას დაპირება მისცა, რომ სახლებში დაბრუნებამდე მათ არ მოუწევთ ხელისუფლებისა და მართველი გუნდის მოწყალებაზე ყოფნა და დაპირება ასევე შეიცავდა მთავარ გზავნილს, რომ სახელმწიფო მისცემს მათ საშუალებას და რესურს, რომ ნორმალურად იგრძნონ თავი და მიეცათ საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესების საშუალებას. მან ასევე ისაუბრა სოფლის დაცარიელების მთავარ მიზეზებზე. გარდა იმისა, რომ საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული ქართული სოფელი მიზანმიმართულად იცლებოდა, ბიძინა ივანიშვილის განცხადებით საქართველოს მთაში სოფელი იმის გამო დაეცალა, რომ ხალხს რეალურად ელემენტარული ლუკმაპურის საშუალება ძალიან ძიმე შრომის გაწევა უწევდა წლების განმავლობაში. მან ამ პრობლემის მოგვარებას დაპირდა მოსახლეობას და ასევე გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ პრინციპში გაიმეორა განცხადება იმის შესახებ, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში გააკეთა მრავალ მილიონიან, კერძოდ კი 1 მილიარდიან ინვესტიციას. ჩვენ ამ განცხადების მოკლე მონაკვეთსაც გთავაზობთ პირდაპირ ეთერში. ჩვენ ამოქმედებთ მაღალმთიანი რაიონების შესახებ კანონს, რომელიც რეალურად შეუწყობს ხელს მთის სოფლების აღორძინებას და მოსახლეობის დაბრუნებას. სოფელს ეყოლება პატრონი და ეს პატრონი მისი მოსახლეობა იქნება. ძლიერი სოფელი ძლიერი ქვეყნის საწინდარია. სწორედ ამიტომ ქართულ ოცლებას დაგეგმილი აქვს ააღორძინოს ქართული სოფელი და ამისათვის შექმნას 1 მილიარდიანი ფონდი. ამ გეგმის მიხედვით სოფლის მეურნეობაში დასაქმებული მოქალაქეები შეძლებენ გრძელვადიანი, ხელმისაწვდომი და შეხავათიანი სახსრების აღებას და ამით სარგებლობას. მოწესრიგდება მითის დაკანონების საკითხები და შეიქმნება სათანადო გარანტიები. რაც შეეხება ადგილობრივი თვითმმართველობის თემას, ბიძინა ივანიშვილმა საკუთარ გამოსვლაში საკმაოდ ვრცელი ნაწილი დაუთმო ამ თემას. მან აღნიშნა, რომ დღეს საქართველოში პრაქტიკულად არ არსებობს თვითმმართველი ერთეულები, ისინი მიბმულნი არიან ცენტრალურ ხელისუფლებას და ცენტრალურ ბიუჯეტს. ამიტომაც არის, რომ სოფელში პრაქტიკულად არ მოქმედებს ისე სათანადოდ, როგორც უნდა მოქმედებდეს, არც სკოლა, არც სხვა საჯარო დაწესებულება. ამ პრობლემის მოგვარებასაც დაპირდა ბიძინა ივანიშვილი დღეს მცხეთა-მთიანეთის რეგიონის მოსახლეობას, რომლებიც მცხეთის თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე შეიკრიბნენ. მე გეტყვით, რომ მან დილიდანვე მოიარა, ასე ვთქვათ, რეგიონის ყველა მნიშვნელოვანი ადგილი. სვლა დაიწყო ყაზბეგიდან, გერგეთში მოილოცა, შემდეგ კი მას შეუერთა ადგილობრივი მოსახლეობა და დაახლოებით 7 საათისთვის დაიწყო ქართული ოცნების რიგით მეოთხე აქცია, რომელმაც ადგილობრივების თქმით რამდენიმე ათეული ათასი მოსახლე გააერთიანა. თორნიკე, მადლობა. მალხაზ პირდაპირ ეთერში მალხაზ ჭკადუა საუბრობდა.